სად არის ამაფეთქებელი? მე ხომ გაქდე ხე შენ, როგორ შეძელი დაბრუნება? გგონია მარტო შენ ხარ, ვისაც შეუძლია იქიდან გამოქცევა. მე არ გამოქცეულ ვარ. რასალგულიშვილი, რომელმაც შეძლო ამოძრომა. ეს არ არის რასალგულიშვილი. მე ვარ. რაო? მირანდა. ტალია ალ გული. აქ ვარ იმისთვის, რომ დავასრულო მამაჩემის საქმე. კი, მაგრამ ჩვენ ხომ სექსი გვქონდა? კი, მე ვიცი. თან ბრუტალური. სამჯერ. ეგ უბრალოდ ძბიერი განზრახვა იყო, რომ შენი ნდობა მომეპოვებინა. ხო, აბა, რა თქმა უნდა, ნდობისთვის იყო. მიდი კიდევ ერთხელ გააკეთე. ძალიან მაგრად გამოგდის. როდესაც მისია უახლოვდება დასასრულს, ყველანაირი სიგიჟე დასაშვებია. კი, გეთანხმები. ეს მართლაც სიგიჟე იყო. იმიტომ რომ მართლაც მაგრად გაგჟიმი. კარგი, საქმეს დავუბრუნდეთ. თქვენ ალბათ გიკვირდით თუ როგორ მოვაღწიეთ აქამდე მისტერ ვეინ. მოიცა გავიხსენო. მანდ რაღაც მოხდა და შენ მე მომიწოვე. მამაჩემი სულ წოვდა. მამაჩემი ბეინს არ აღიარებდა. სხვათა შორის, როგორ იყო ეს? მე არ დამიბანია იმ დღეს. მე კრიმინალს ვებრძოდი ამ რეზინის კოსტუმში. დიშლა სულ ოფლიანი მქონდა. მამაჩემი მხოლოდ ურჩხულს ხედავდა, რომლის მოთვინიერებაც შეუძლებელი იყო. შენ მოათვინიერე ჩემი ურჩხული. უბრალოდ მოკეტე, კაი? შენივე პირით. საკმარისია. და სხვა ადგილებითაც. კარგი. ისეთი ადგილებით, რომლებიც შენ გაგონილიც არ გექნება. საკმარისია. ტრაკი პირი ვაგინა. საკმარისია. აქ შევჩერდეთ. შენ ჩემ შეყვარებულზე საუბრობ, რომელსაც მე ვიცავდი. სახალისოა, იმიტომ რომ ჩვენ არ დაგვეცვია თავი. ეს მე შევთავაზე. არა, არა, ბეინ, ყველაფერი რიგზეა. ეს მისი ბოლო სიტყვებია. და მისი ბოლო სიტყვები იყო სახეზე გამითავე. კარგი, შენ ვაფშე ხვდები რა ხდება? ბომბი ეს ესაა აფეთქებს გოთებს და მე შენ დანით გაგხრიტე. მაგრამ პირველმა მე გაგხრიტე. კარგი. ჩემი ყლით. კი, კი, გავიგე. არა, ნუ მაინც ვაზუსტებ სიტუაციას, თორემ სუნთქვა ჭირს, როდესაც შენ პირველად გირჭობენ 23 სანტიმეტრიანს ორ ფეხ შუა. არ იყო ეგ 23. და იცი რა კიდე? ის გიждდება ცოცრებზე. გეყოფა! მალე შენ იხილავ როგორ მოკვდება 12 მილიონი ადამიანი შენს გამო. ანუ შენ იძახი, თუ ამ ღილაკს შეეხები, როგორც საჭიროა, მოხდება აფეთქება? ზუსტად. გავიგეთ შენ უკვე. ხომ იცი ამ საქმეში მაგარი ვარ. მოდი ენით დავწერ ანბანს. ეს ალფრედია. ბ, ეს ბეტმენია. გასაგებია, გავიგე, გავიგე, არაა საჭირო ჩვენება. მე ვიპოვე ეს. მე ყველაზე მაგარი დეტექტივი ვარ. ჰა, როგორია, როდესაც მყარი რამ შედის შენ სხეულში? და რა, სულ ესაა? მეც უკვე ერთი ათჯერ გავიფიქრე ეს. ო, ბოდიში. მხოლოდ გარყვნილი ხუმრობები მიტრიალებს თავში, როდესაც სისხლს ვკარგავ. იდიოტი ხარ. კარგი, ტვინი მომეტყნა უკვე, სიო, აი ახლა ვაფეთქებ გოთემს. მშვიდობით ჩემო სიყვარულო. მაიცა, შენ რა ტირი შეჩემა? ფუ ბლიად, მთელი სახე სველი აქვს. ისევე როგორც მე მქონდა დასაწყისში. და აი დაბრუნდა. და როგორც შენ გქონდა. დავაჭირო ღილაკს. შენ და გორდონმა დაბლოკეთ სიგნალი. არა უშავს, შენ სულ რაღაც 11 წუთი იყიდე. შენ კი შენთვის ახალი ტრუსები უნდა იყიდო. მე მავტეხე ის სანამ შენ ჩემს ბნელ რაინდს ელაპარაკებოდი. საზიზღრობაა. ო, ტკბილი მოგონებები. აა, გინდა უცუნო? როგორია? გრძნობ? ახლა გაძლევ უფლებას რომ იტირო..